მუსიკალური პაუზა მილენას. ვალე. ხო, წადი, გამოიცვალე ხა ჩანხარე, ცუდად, წადი. ოდას ვინც დამინახავს არა მირა? ორი ანი. ძერ გამარჯობა არ უნდა უთხრა? არა. დედო. Hello, скажи. Salfeti, yogurti, ნაბეღლავი და მეორე საფრთხე. მილე გამოიცვალე და გაჭამო, გამოიცვალე ჯერ, წადი. რამე არ გაიქიშება. რატო? მას როგორ გავთიშოთ? Завод закончится. Завод закончится и прекратится. А? ეს იყოს რა, არ იყო ამაზე პატარები იქ, ორნაბიჯში. მე მეგონა იმ დიდზე ცოტა პატარა, მაგრამ ამაზე პატარა არ იყო. არა უშავს, ესეც იქნება იხმაროს, რა ვიცი. ვაიმე მილენა. აჰა, ეგრე უნდოდა, უბრალოდ დახურვა. დედა, რა მხედაზე ყვირი ხარ? კარგია ხა, დავაი წადი გამოიცვალე და შენს ოთახში ათამაშე. რა ამბავი ყვირილია? მოდი გაგირეცხავ მილენა, კიტრს გაგირეცხავ და დაუყარე მერე. მილენა. და გაგიჟებული მოვიდნენ სკოლიდან. მილენა გამოიცვალე მოდი და დაუყარე საჭმელი იყოს ჯერ მოყვა ძალიან ცხელი Кай.
სუპის დღე გვაქვს. მილე. ხო და მოდი დაუყარე საჭმელი. ცოდვა დღეს არაფერი დამიყრია, მიდი აჭამე. მოდი წაიღე. არა, წაიღე და დაუყარე, ხელით არ მისცე. აი, იმიტომ. გაიქცევა სადმე, ესენი აიღე, მარტო ქერქები. ქერქები შეიძლება? მარტო ქერქები შეიძლება. მარტო ქერქები? ო, ესე ვიცი, მე რო კიტრის მარტო ქერქები შეიძლება. ჭამს დედა? ოლივიე მაგ კიდე დავჭერი. მოდი, ესენიც დაგიდო სადმე და აჭამე წადი. მიატანეთ ჩესნოკი. მილენა, ინგლისურში რა ქენი? რატო არ აწიე ხელი? თითქოს კიტრი შეიძლებოდა კიდე უფრო მეტი. კიდე უნდა ჩავჭრა კიტრი. მოდი ბავშვებო, დაგისხით საჭმელი. რა ხდება? კიდევ კარგი ვიყიდე მეორე ქილა, ანუ მქონდა 1 ქილა, მაგრამ უკვე ნაჭამი იყო და მეთქი არ მეყოფა თქო და მაინც ვიყიდე მეორე ქილა, კიდევ კარგი. ასი წელი აღარ გამიკეთებია ოლივიე. Da
შავი პილიპილი აუცილებლად. და მაიონეზი. ხო, კარგი. მაგრამ უკვე შუა დღეა და დილიდანვე უნდა ალაგო. აი, როდის ისწავლით ლოგინის ალაგებას, ძალიან მაინტერესებს. კიდე წვანილები არა მაქვს, მაგრამ მაქვს სუნელი, ანუ უკროპი არა მაქვს. როგორ მოხდა მთლიანად პიჟამოებში არა ხარ? Шарвали? Ну, в шарвали. Არა, ნუ შარვალი. Ну шарвали. ნუ შარვალი. ნუ შარვალი. კვერცხის გული ხო გიყვარს? არა. გიყვარს. მოხარშული კვერცხის გული როგორ არა? მარტო ამას? სუპიჭამე ჯერ. ახლა რა ვერ დაიგე? მოდი კიდე დაუყარე რა თავის გალიაში საჭმელი. და კიდე ამდენი ჩამი. ალივიე საკეთე? ალივიე, ეხა ხო ახალი წელი არ არის. ფერი რა, მარტო ახალწელს კეთდება? კი. როცა მინდა მაშინ. ალივიე. ეს თევზი უნდა მეყიდა ლიბრეში, მაგრამ შტრიხ-კოდი არ ქონდა და ახალი შემოტანილიაო და ვერ გაგატანთო. მეთქი ისედაც ძლივს ყიდულობ ამ თევზს, ძლივს რა, ანუ ასე უყურებ, ავიღო, არ ავიღო, მარტო იმიტომ რომ ვიცი რომ სახში მაინც ყველას არ უყვარს. რა თევზი? შესაძლავი. აბარა. კრაბოვი? აგე. საჭმელი. კაი, დედა გიყიდი. კრაბოვი პალაჩკი. კარგი, რა პრობლემა? კრაბოვი პალაჩკი რატო? რატო ქვია ვიცი? რაღაც აკლია. რა აკლია ვიცი? Orada bilirsiz interneti. Şu acelesi. Ya gayet xetepşi. Hadi yakasarı sıçtı bu. Gidiyor kaçın tüyünü camın. მოდი რაკლი მზად არის, წაიღე. მოდი მზად არის. მოდი. ისე ვაქვართ. ვისადილეთ. მივირთვით. გემრიელად ჩვენი ოლივიე და სუპიც.
გუშინ ჩემი დედამთილი გადააწვინეს საავადმყოფოში. რადგან გულყრები აქვს ხოლმე და ანუ ზოგადად ეპილეფსიით არის ავადმყოფი და გულყრები აქვს ხოლმე. ამ ბოლო დროს ქონდა ძალიან ხშირად, მერე ძალიან სუსტად ხდება. ძალა აღარ ქონდა საერთოდ, ესეთი მიშვებული იყო სულ და მოკლედ წაიყვანეს საავადმყოფოში დააწვინეს სავარაუდოდ, ჯერ ზუსტად არ იციან, გუშინ წაიყვანეს საღამოს. ნევროლოგიაში სავარაუდოდ. და მოკლედ ახლა იქ წავიდნენ კეთინო და ირაკლი. თქვია. ასე რომ წავიდნენ სანახავად. ეხლა რაღაცებს, კაპელნიცებს გაუკეთებენ სავარაუდოდ. ცოტა მოძლიერდება და გამოწერენ. კამილა, მოდი, აგერ გაგისუფთავე, კამი. რომ მოდიან? საათნახევარი ტელეფონებს ვაძლევ ხოლმე. ნუ მერე კი გაკვეთილები უკვე. ეხლა კი მეც ყავას დავლევდი სიამოვნებით. მაგრამ ეს ოხერი მარტო დალევა არ მიყვარს. რაღაცა კომპანიაში თუ არ დავლიე გემრიელად. მარტო დალევა არ მიყვარს ხოლმე. მაგრამ ცოტა მაინც უნდა დავლიო რაღაც ძალიან მეძინებასავით. იმიტომ რომ დღეს ყავარ დამილევია საერთოდ. სხვათა შორის ვითომ არ მოქმედებსო ყავაო. ძილის პრობლემაზე ასე ვთქვა, დაძინებაზე არ მოქმედებსო, მაგრამ ძალიანაც მოქმედებს. რამდენჯერაც დილით ფაფა უჭამე და ყავა არ დავლიე, იმდენჯერ აი სადღაც სადილისკენ უკვე ვგრძნობ, რომ აშკარად ძალიან მიძინებული ვარ. გათიშულივით ვარ. კიდევ მაქვს თხილი, სოფლიდან წამოღებული ჯერ მოვიტანო. ოქეთ მომიტან. და არ დაყრი? მოკლედ მაქვს საკმაოდ ბევრი, ესეც არის და კიდეც არის და უნდა დავტეხო ეხლა და ცოტა ასე ტაფაზე შევბრაწო, ასე ვთქვათ. მინდოდა ვფიქრობდი ჯერ შაქარში ხო არ გავაკეთო ესე კარამელებით და შიგეს მთხილები შევბრაწო. მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა არ იყოს კბილები მეწოდება. ესე კი ძალიან მიყვარს შაქარში ესე შებრაწული თხილი. კამი, შენ თვითონ წაიღე რა. უნდა ისავქნა. ჭურჭელი უნდა შევამშრალო. მოდიდე, თან იქით მერე ჩემი ხმა არ ისმის ხოლმე. აი ცოტა გაგისუფთავე. რას? წაიღე დედა, რომელიც გინდა, რაც გინდა ის წაიღე. ხახვები არ გინდა? გადმოვდოთ? კითებს არ დავაყარე მარილი, მოიცა შენ თვითონ დააყარე. ხელით დააყარე შენც. ვიცი რომ გიყვარს მოხარშული კვერცხის გული. თლიანად გიყვარს კვერცხი მოხარშული? მითხარი ხოლმე ხანდახანდა მოგიხარშო. კარგიდე? სასარგებლოა ძალიან. კვერცხი ზოგადად ისე არაფერში არ გიყვართ თქვენ და. ცერბო კვერცხი არ გიყვართ? მე კიდე გვერდი. ვიდონდუდუ. კაი, მეტი აღარ დავყრიშ. დედაში, მოდი მოიცადე. ის გადავყრიბარე. აღანა გვიანი მოგცე. ნუ გეშინია. ნუ გეშინია. კაი, მაშინ ჯერ ეს წაიღე და მე მიდი. ეგეც.
მეშინია. დღეს მილენამ ბუნების ორი სტიკერი მომიტანა. კარგი გოგოა ძალიან და მასწავლებელიც არა ჩვეულებრივი ყავთ. ესასწავლი მასწავლებელი ყავთ ბუნებაში და კიდე სარამოდა. შენ რა მომიტანე? არბე. მასწავლისა სკოლიდან რა მომიტანე? Yes. რაში? მოდი. მოდი ხარ? მოდი ერთი წამი. რაღაცა გითხრა. იცი ინგლისურმა რა დაგიწერა რვეულში დავინახე. ესე დაგიწერა. მოდი ახლოს, მოდი. Excellent დაგიწერა. Perfect. ანუ ისა super მაგარი გოგო ხარ. Excellent დაგიწერა. მადლობა დე ძალიან გამიხარდა. აი რა კარგი გოგო ხარ. რო ხარ კარგი გოგო, მაშინ ხარ შენც და მილენაც. ესე მაგრამ აი მართლა არ ვიცი და არ მესმის ვინც მუშაობთ ისინი ბავშვებს როგორ აქცევენ ყურადღებას ბავშვის სწავლას უფრო სწორედ მართლა შოქში ვარ იმდენი აქვთ სასწავლებელი და იმდენი აქვთ დასაწერი და ასაკითხი მართლა არ ვიცი რა შვებით ერთი მასწავლეთ რომელიმე მხრიკი მომწერეთ კომენტარებში რა შვებით ის დედები რომლებიც მუშაობენ ანუ ბავშვის სწავლას ყურადღებას როგორ აქცევთ? ოღონდ მართლა. გუშინ და გუშინწინ სრულიად პირველის ნახევრამდე ვამეცადინებდი ორივეს, მაგრამ რა თქმა უნდა მილენას უფრო მეტი აქვს. სასწაული მართლა. აი რო ვფიქრობ, როგორ ახერხებენ სხვა დანარჩენები, მარტო მე ვარ ესე თუ არა, მაინტერესებს. ყველაფერში მართლა არ ვეხმარები, მაგრამ ახლა თხზულებებს მიკითხავს რაღაცებს ვუსწორებ ინგლისური რა თქმა უნდა ვუზივარ იმიტომ რომ არიციან იმდენად რამდენიც საჭიროა რა თქმა უნდა ბავშვებმა მეც ახლა სანამ ვიცი და სანამ რაღაცები მახსოვს ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ასე ვთქვათ სკოლის და უნივერსიტეტის რაღაცებს ვახერხებ და ნუ ცოტა მერე აღარ ვიცი უკვე ასე ვთქვათ შევძლებ თუ არა მაგრამ მათემატიკაც ვიცი კაი ქართულის გრამატიკა მე არ ვიცი, იმიტომ რომ ქართულ სკოლაში არ ვსწავლობდი და ქართულს ეხა ბავშვებთან ერთად მე თვითონაც ვსწავლობ, ასე ვთქვათ. დანარჩენი არ ვიცი. ისე ვიღლები ფაქტიურად, ანუ ბავშვებთან ერთად მეორე განათლება მივიღე, მეორეჯერ. კიდევ კარგი რომ მიღებული არ მქონდა და ფაქტიურად ეხლა თავიდან ვიღებ ქართულ განათლებას, მაგრამ რა თქმა უნდა ატესტატს არავინ არ მომცემს. და მეთქი რაღაცაში ხო უნდა იყოს ეხლა თავისი პლუსები და მინუსები და მეთქი ერთი პლუსი ეგ არის რომ ინგლისურს ვიმეორებ, ხო, რაც არ მახსოვდა და ახალი სიტყვები ბევრი ეხლა შევისწავლე ამათი ახალი წიგნებიდან და რაც მოვიწყდებოდა ეხლა გავიმეორე. აი რა ვქნა. ეგ ერთი პლუსი მაინც არის. და ასე მეგობრებო, მოკლედ მომწერეთ კომენტარებში, მართლა როგორ ახერხებთ, აი აქედან ყავა როგორ არ უნდა დავლიო, აი აქედან ვუყურებ ეხლა და აი აქედან ყავა როგორ არ უნდა დალიოს ადამიანმა, ჰა. არა ვსვავ, მაგრამ მარტო დალევა, რატომღაც მარტო მე რო ვსვავ. რაღაცნაირად მეზარება ამაში კეთება მარტო ჩემთვის, მაგრამ ადამიანს საკუთარი თავიც უნდა უყვარდეს, ხო მართალია? მართალია. ასე რომ აუცილებლად უნდა გავიკეთო. თავჭრით ანუ კერო მოკლედ. მამაზე ძალიან მელამაზება, მესაყვარლება. ასე რომ დაადებ, თან თავის დასადებიც აქ მაგიდაზე რო დადებ, რო დაასხავ და ესე ლამაზად რო დადებ მაგიდაზე და რო ჩამოასხავ ფინჯნებში და ყველა ერთად რო დაალევს მაგას რა ჯობია, რამე შოკოლადებს და კამფეტებს და პეჩენიერს რომ დაუდებ გვერდში. ხო? ასე რომ მეგობრებო ეს სპეციალურად არის დედიკორო არ გატყდეს რომ ბრახუნი არ იყოს. მოკლედ, ესეთი ამბები მეგობრებო. ასე რომ ერთად დაიწყე, მაგრამ რა თქინდა. აი ხვალ, ეხლა უკვე ცოტა დამიღამდება და უკვე მაღაზია არის, მაგრამ მოდით ხვალ დავლიოთ ერთად. ყავის დალევის ვლოგი გვექნება.
თუ კარგი ამინდი იქნება, შეიძლება ივანზეც გავიდე და იქაც ესე დავლიო. მოკლედ, იქაც გავიტანო და ესე დავლიო, ასე ვთქვათ. ასე რომ რამე შოკოლადსაც ვიყიდი გემრიელს ამას დავლიოთ ხვალ ერთად ყავა, ჩემთან ერთად დალიეთ, უჩემოთ არ დალიოთ. ხვალ ვლოგს დავდებ და ყავა და ჭორაობა მოკლედ იქნება აუცილებლად. ეხლა არ გჭირდება, სადუნ და წაიღო. არა, აქ დაისხი და მერე წაიღე. კარგით მეგობრებო, გემშვიდობებით, ბევრი ლაიქები და კომენტარები. გამოიწერეთ ჩვენი არხი ჩვენთან ერთად დარჩი და რა თქმა უნდა სხვა დანარჩენ ვიდეოებსაც უყურებთ. ძალიან გაგვიხარდება, ასევე გამოაწერინეთ თქვენს მეგობრებსაც. წარმატებული დღის დასასრული ყველას, ძალიან მიყვარხართ და აბა ჰე, კარგად იხარით.